ბატონებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Clash of Clans და უნდა შევებრძოლოთ შერბეთთა ჰორს რა. ხო და ეხლავე ჯარს გავაკეთებთ და შევებრძოლებით. დრაკონები, ვიზარდი, გადავიდეთ. ესენი აუცილებლად გვჭირდება და ცოტა ანგელოზიც კაია, ჰა, იყოს. ესაც ხუთი. სო და შევებრძოლოთ, დავიწყოთ. აბა, საიდან შევუტიოთ და მოდი დავიწყოთ აქედან შეტევა. ჯერ აი ამებით. მერე აი ამებით იყოს, ამით იყოს რა. ამით და ანგელოზებით. ანგელოზები კაია. კეია, კეია. და წავიდა ბოლო ლეველი დრაკონი. ჩემი აზრით მოვიგეთ რა. ნახოთ. აი ესაც რაღაცა ქონდა ძალიან ბევრი და ამით მოვიგებთ. თითქმის. მიდი ბოლომდე. სო, აბა მაგარი ბრძოლა მიმდინარეობს. დღეს ამ ერთი ვიდეო იყოს და დანარჩენს ნელ-ნელა გადავიღებ რა. და ჯერჯერობით ვანადგურებთ. აბა, რა ხდება? მეფეები გამოვიყვანოთ, პროსტა, აჰა, იყოს. მეფეები, სო. მოვიგეთ ეს ბრძოლა და ძალიან ადვილი იყო, იმიტომ რომ ბევრი ჯარი გვყავდა, ძლიერი გვყავდა. რავი რა. ეს ვიზარდი ხო უნდა იყოს ვიზარდი თაუნ-ჰოლი, დრაკონისა, იმისა, აი ანგელოზისა აი ძალიან მაგარი თამაშია რა ეს Clash of Clans რა და კაი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დაალაიქეთ და ასუბსკრაიბეთ და ლაიქით არ დაგავიწყდეთ. აბა.